ბავშვობიდან მომწონდა ფეხბურთი, ეზოში ვთამაშობდი ხოლმე როგორც ყველა ბავშვი, პარალელურად თამაშებს უყურებდი ხოლმე მშობლებთან ერთად. ისე გამოვიდა, რომ ამ სპორტით მოვიწამლე. Მე სიურპრიზი გამიკეთა მამაჩემმა დაბადების დღეზე ფეხბურთზე მე მიყვანა და აი დაახლოებით 17-18 წელია უკვე ფეხბურთით ვარ დაკავებული. Მე ვარ ნინო პასიკაშვილი, ფეხბურთელი, კლუბ კვარტლის და ეროვნული ნაკრების წევრი. Paralelurat doar patara gogonebis mțneli proiecte We Play Strongis parglishi. Baușeptan urtiertoba paralelurat aris sasiamono, magram sakmaot sapasukhis geblo, titul situas va controleb, meșinierul rame aruats enino, uprometat ganuitsdi kholme tamashebze, mat tundats agebas an mat tkivis. Შეიძლება ითქვას, რომ ჩემი ფეხბურთელობას ისე მეტად არ განვიცდი, როგორც მათ ფეხბურთელობას, იმიტომ რომ შეიძლება ითქვას, რომ მშობელი გამოვდივარ. Პატარების დაინტერესება საკმაოდ დიდია, დაახლოებით რიცხვი 3000 გოგონაზე მეტი არის. Პარალელურად ორი ლიგა არსებობს საქართველოში და არის მოყვარულთა ლიგაც გოგონების. Ასე რომ საკმაოდ ბევრი გოგო არის დაინტერესებული, ჩემ დროს მაქსიმუმ 20-25 გოგო თუ მოიძებნებოდ. Იმ პერიოდში განსაკუთრებით როცა მე ფეხბურთის თამაშს ვიწყებდი, მენტალური პრობლემა თავისთავად იყო. დღესაც ვეჩეხებით ამ პრობლემას, საკმაოდ დიდი მუშაობა მიდის ფეხბურთის ფედერაციის მიერ და ახალი არ არის, მაგრამ საბედნიეროდ გამოსწორებულია ეს სიტუაცია. ძირითადად ახალგაზრდა მშობლები ასწორებენ ამ მდგომარეობას, იმიტომ რომ მათ მიდგომა აქვს ისეთი, რომ თავარია თავიანთი შვილი იყოს ბედნიერი, იყოს ჯანსაღი ცხოვრების წესით დაკავებული და ჩვენ ამაში ხელს უწყობთ. Albat sportmeni unda iqo rom mixte im gdznobebs tu ras nishnaws megobrebtan ertad mogeba matan ertad mtukhareba miqvars chemi gundi zalyan saqvareli gundelebi mqavs megobrebi იყო ბავშვობაში ესეთი სიტუაცია, ჩვენს ერთ-ერთ გუნდელს მშობლები არ უშვებდნენ ფეხბურთზე, მთელი გუნდი ავდექით, მივაკითხეთ, ვემუდარეთ მშობლებს, საბედნიეროდ დაგვთანხმდნენ და დღეს ის ეროვნული ნაკრების ფეხბურთელია. დიდი გამოცდილება ალბათ იყო, როცა მივხვდი, რომ არ უნდა დავნებებულიყავ, იმიტომ რომ კოჭის ტრავმა მქონდა, 6 თვის მანძილზე თამაშს ვერ ვახერხებდი, მეგონა იმ პერიოდში, რომ კარიერას დავასრულებდი, მაგრამ გამოცდილი ადამიანების რჩევით მივხვდი, რომ არასდროს არ უნდა დავნებებულიყავ. ბავშვობაში როცა რაღაცის გაკეთება მინდოდა, ძალიან ცოტა ადამიანი იყო, ვინც ქალთა ფეხბურთის მხარეს იდგა. მინდა, რომ იმ ბავშვებს, რომლებსაც დღეს ფეხბურთის თამაში სურთ, ჩემნაირი ადამიანები ეხმარებოდნენ და საბედნიეროდ ბევრნი ვართ, შეიძლება ითქვას. Მიმღებლობა გაზრდილია, მაგრამ კარგი სიტუაცია მაინც არ არის. არიან ადამიანები, ვინც ხანდახან კომენტარს წერენ, ან უკვირთ, ან კითხულობენ არაფერი გეტყობა, ან არ ვიცი რა უნდა გვეტყობოდეს ქალ ფეხბურთელებს. ჩვენ ახლა რა ეტაპზეც ვიმყოფებით, საქართველო რა ეტაპზეც არის, აბსოლუტურად ყველა ქვეყანას აქვს გავლილი. ვიცი, რომ არ გვაქვს კარგი შედეგები ქალთა ფეხბურთს, მაგრამ გამონათლებები არის. ეს პირდაპირ პროპორციულია, იმიტომ რომ თუ კონკურენცია არ იქნება, რა თქმა უნდა, შედეგიც არ იქნება შესაბამისი. საბედნიეროდ განვითარება კარგად მიმდინარეობს და ალბათ 5 წელში ისეთი კონკურენტუნარიანი ნაკრები გვეყოლება, რომ ბევრ ევროპულ გუნდს და ნაკრებს გაუჭირდებათ. მე ამის იმედი მაქვს და მე და ჩემი მეგობრები და ჩემნაირი ადამიანები, რომლებსაც ფეხბურთი უყვართ, ენერგიას არ დაუძლებთ.